Break dance-ისა და კლასიკური მუსიკის სინთეზი რუსთაველის თეატრში. Germanული ჯგუფი Flying Steppe თბილისის Red Bull Flying Bach-ის მსოფლიო ტურნეს ფარგლებში სტუმრობს. Johann Sebastian Bach-ის ნაწარმოების საცეკვაო ინტერპრეტაცია break dance-ის მსოფლიო ვარსკვლავების შესრულებით თბილისელი მაყურებლისთვის 13 და 14 ივნისს გამართება. Flying Steps exists in 1993. Flying Steps 1993 წელს გამორჩეული სტილი, რაც მაყურებელს როგორც წესი ძალიან მოსწონს. ჩვენ ვცდილობთ განსხვავებული გემოვნების მაყურებელი მოხდეს. ჯგუფი მრავალფეროვანი მოცეკვავეებითაა დაკომპლექტებული. მრავალი საერთაშორისო პრიზი გვაქვს აღებული. მე ბალერინა ვარ. კლასიკური განათლება მაქვს მიღებული, მაგრამ როდესაც Flying Steps-ის შოუ ნახე, გადავწყვიტე ამ ჯგუფის წევრი გამხდარიყავი.